საღამო ჭიდაობისა, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ორ ნაწილად არის დაყოფილი და გადაცემის პირველ ნაწილში, რა თქმა უნდა, ჭიდაობის შესახებ ვისაუბრებთ, რაღაც ეძლევა სისწრაფით განვითარდა დღეს დღის განმავლობაში მოვლენები და ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი ლუკა კურტანიძე დღეს მან დატოვა თანამდებობა. დღეს სწორედ ლუკა გახლავთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. საღამო ჭიდაობისა, დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და მობრძანდით სულ რამდენიმე წუთის წინ დასულდა ფაქტობრივად ყველაფერი და რა ვიცი, პირველი კითხვა ალბათ ლოგიკური იქნება. ვიდრე უკვე განვლილი წლები შეგვილია, მერე შევაჯამოთ, მაგრამ პირველი კითხვა ლოგიკური იქნება, რამ განაპირობა დღეს თქვათ თქვენი აი ესეთი გადაწყვეტილების მიღება. პირველ რიგში დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა გაზიარებისთვის იმ ნებათა ღელვის, რაც ამ ხნის განმავლობაში ჭიდაობის ფედერაციაში იყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რომ ჭიდაობა ის სპორტის სახეობა, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი გულშემატკივრისთვის და ყველა ამ პერიპეტიები, რაც უსწრებს ამ ხნის განმავლობაში, ფიქრობ, რომ გამოსავალი ამ დროს მხოლოდ ამხოლოდ ყველაზე მეტი პასუხისგებლობა უნდა აიღოს იმ ადამიანმა, რომელიც ძალას იპოვებს და იპოვის თავის თავში, რომ მიიღოს ის ღირსეული გადაწყვეტილება, რომელიც საერთო მდგომარეობას, საერთო იმ გამარჯვებისთვის სამზადის, რომელიც ეროვნული ნაკრებები ემზადებიან. იცით თქვენ, რომ 7 ნაკრები არის, 6 ასაკობრივი და 1 ვეტერანთა ნაკრები და გვინდა თუ არ გვინდა თითოეული ეს პერიპეტიები, რაც ხდებოდა სექტემბრიდან მოყოლებული, სადაც მე პასუხისგებლობის არ შესრულების, ვერ შესრულების უბრალოდ მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც ჩავარდნა იყო გადავაყენე ორი ეროვნული ნაკრების მწვრთნელები, მთავარი მწვრთნელები და ამას მოყვა შემდეგ ის და რაც გულშემატკივარ კარგად იცის. ამ შემდეგ გაგძელება იცით თქვენ რაც იყო, მაგრამ ამ პერიოდში ჩვენთანგანს ფედერაციაში არ მოგვიდუნებია ყურადღება რამე თუ 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატის განაცხადი, რომელიც ჩვენ შევიტანეთ მსოფლიო ფედერაციაში, ეს პერიპეტიები თან ერთო და მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იმაზე მაღლა დავდექით ამ ხნის განმავლობაში, რასაც ქვია პირადი ემოცია და 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების ალბათობა გავზარდეთ. მე ვფიქრობ, რომ უკვე დასასრულს მივახლო და ჩემი ჩასვლა ჟენევაში მთავარ შტაბ-ბინაში მსოფლიო ფედერაციის იყო კიდევ ერთი დასტური იმისა და ჩვენ საპრეზენტაციო კლიპი გადავეცით, განვიხილეთ, პრეზენტაცია გავაკეთეთ და ამასთანავე პარალელურად ვიხილავდი ჩემს ყოფნა არ ყოფნას ფედერაციაში, რამე თუ როდესაც ხუმრობითაც და პირდაპირ გაგებითაც შეიძლება თქვა, რომ თუ ფიქრობ, თუ გტკივა, თუ არის ეს შენთვის მნიშვნელოვანი, როდესაც მეორე მხარე ემოციას არის აყოლილი, სწორი გადაწყვეტილება უნდა მიიღო, მაგრამ მე ამ გადაწყვეტილებას მანამდეც მივიღებდი, მაგრამ იყო 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატის საკითხი, მისაყვანი იმ კონდიციაზე. ასე რომ თქვენ ქონდათ სურვილი, რომ თქვენ დაგემთავრებინა თქვათ ეს საქმე. დიახ, დაწყებული საქმე მიმეყვანა. მოდი, ჩვენ ხემ შეჯამებაზე. ამ ყველაფრიდან გამომდინარე. ხო, შეჯამებაზე ჯერ უკადავთ მაინც, იმიტომ რომ გასაგებია თქვენი გადაწყვეტილება დღეს მოიწონა, რა ვიცი, ყველამ, თქვა რომ თქვათ ჩება კურტანიძე ჭიდაობის სამყაროში და ერთიანობა, ნუ მაგრამ იმას ვერ გავექცევით, რაც ხდებოდა ძალიან არასასიამოვნო მოვლენები ამ თვეების განმავლობაში. საკმაოდ არასასიამოვნო იყო მართლაც გარედან ამ ყველაფრის ყურება. ჩვენ მოკლე პატარა რეპორტაჟებს გვაქვს ჩვენს ტელემაყურებელს და განვაგზობთ ისევ საუბარს. კი ბატონო. ლუკა კურტანიძე პრეზიდიუმის ხდომის გადაწყვეტილებით გადაყენებულია. პრეზიდიუმის ხდომას საერთო ჯამში 33 დელეგატი ესწრებოდა. შედგა ფორუმი და პრეზიდიუმმა ლუკა კურტანიძე პრეზიდენტის თანამდებობიდან გაათავისუფლა. 33 დელეგატიდან კურტანიძეს პოსტზე დარჩენას მხარი მხოლოდ 4 წევრმა დაუჭირა. ნებათა ღელვა მიმატა და ნებათა ღელვიდან გამომდინარე მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მეკეს. მე ერთი რამ არის, თავარია ჭიდაობის სამყარო ისეულე გამარჯვებები მოუპოვოს საქართველოს. მე
ორი წელიწადი ვემსახურე, ღირსეულად ვემსახურე, ბევრი ღონისძიებები ღირსეულად მივიღეთ და უმასპინძლეთ, ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მათ უსურო სიმშვიდე და საქართველოსთვის ბრძოლა. უკვე არ ჭირდება ყრილობა ლუკას გადაყენებას, იმიტომ რომ 30 კაცი იყო კვორუმი და უმეტესობის გადაწყვეტილებით მოხდა მისი განთავისუფლება, მაგრამ ყრილობა განიხილავს ახალ წესდებას და ახალ ხელმძღვანელობას. კარგი იყო ეს ყველაფერი, რომ თვითონაც დაეთანხმა ამ გადაწყვეტილებას და ამით მან დაიტოვა თავისთავად იმ ოჯახში, რასაც ჭიდაობის ოჯახი ქვია. დღეს მიღებულ გადაწყვეტილებამდე კი პრეზიდიუმის ხდომას საჭიდაო სამყარო მოუთმენლად ელოდა. შეძლებდა თუ არა პრეზიდიუმი პრეზიდენტის ლუკა კურტანიძის გადაყენებას, თუმცა ამ პროცედურისთვის საკმარისი დელეგატის ხდომაზე არ გამოცხადდა. თავად ხდომაც ჩაშლის პირას იყო და ერთ საათზე მეტი ლოდინის შემდეგ ქორუმისთვის აუცილებელი 25 წევრიც მიხეილ სალაძეც გამოცხადდა. პრეზიდიუმმა გამოსავალი რიგგარეშე ყრილობის მოწვევით იპოვა. განიხილება ფედერაციის ორი წლის მუშაობის საკითხი, შედეგები და ვიმსჯელებთ ფედერაციის მუშაობაზე. დადებითი იყო თუ ვარყოფითი? ვარყოფითი შემთხვევაში მოვითხოვთ ალბათ, ანუ სასურველი იქნება, რომ შეიცვალოს ხელმძღვანელობა ფედერაციაში. პრეზიდიუმმა გადაწყვიტა, რომ მოწვეული იქნას 2014 წელშივე ყრილობა და ყრილობა უნდა დაამტკიცოს კურტანიძის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ის რომ პრეზიდიუმმა რიგგარეშე ყრილობის მოწვევის საკითხი მიიღო, კითხვებს თავად პრეზიდიუმის წევრებშიც ბადებს. თუმცა შეკრების ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ეს შექმნილ ვითარებაში ერთადერთი გამოსავალი იყო. სადაო საკითხია, არ არის წესდება ისე ერთმნიშვნელოვნად დაწერილი, რომ ან ისე ვთქვათ, ან ისე ვთქვათ. მოვიწვიეთ ყრილობა, რომ ყრილობამ ჩვენი გადაწყვეტილება დაამტკიცოს და შემდგომში გავაგრძელოთ ნორმალური საქმიანობა საჭიდაო სამყაროში. მოქმედი პრეზიდენტი ამ დროს ბორჯომში სამწვრთნელო სემინარზე იმყოფებოდა. პრეზიდიუმის შეკრებას რევანშისტების შეკრებას უწოდებს. მათ ხდომას მე ვიტყოდი, ეს არის რევანშისტული, რომელიც მიუღებელია ადამიანებისთვის, რომლებიც საქმეს აკეთებენ. ჭიდაობის სამყაროში პროცესები უკიდურესად მას შემდეგ დაიძაბა, რაც კურტანიძემ ერთპიროვნული გადაწყვეტილება მიიღო. წარუმატებელი მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ბერძნულ-რომაული და თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების მწვრთნელები გადააყენა. კლიანის შემადგენლობა იცლება და კონსულტაციებისა და გაანალიზების შემდეგ მივიღებთ ახალ შემადგენლობას, რომელიც ხელმძღვანელებს ოლიმპიური თამაშების დამთავრებამდე და საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. მოჭიდავეებმა პრეზიდენტს კარი აუჭედეს და განაცხადეს, რომ სანამ კურტანიძე გადაწყვეტილებას არ შეცვლიდა და დიალოგს არ დაიწყებდა, არც ნაკრების სამწვრთნელო პროცესი გაგრძელდებოდა. ეს რა გადაწყვეტილებაც იყო? არასწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე ორი წელია რაც დავიწყე მუშაობა და თქვენ მოგიხსენებათ, რომ პირველ წელს მქონდა ორი ოქროს მედალი ევროპის ჩემპიონატზე და ორი ბრინჯაოს და მსოფლიო ჩემპიონატზე მქონდა მესამე და გუნდური მთლიანობაში ჩათვლა გაკეთდა. სპორტსმენების, ისე იგი ამ პიროვნებაზე, აი პიროვნების მიმართ არ აქვს დადებითი განწყობა. გადავდექი შემდეგ ნეუტრალდი გარკვეული პერიოდი, ისე იგი არ მქონდა იმხელა დრო მე რომ გუნდი კიდევ თავიდან ამეშენებ. მედიატორის როლის თამაში სპორტის სამინისტრომ სცადა და პრეზიდიუმის წევრებისა და პრეზიდენტის შეკრება სამინისტროში მოინდომა. ყველაზე დიდი ხმაურიც მაშინ დაიწყო. პირველი პოლიტიკური განცხადებები და ბრალდებებიც მაშინ გაისმა. ამ მხრივ პარლამენტარი სოსო ჯაჭვლიანი გამოირჩა. პოლიტიკურად არ მიიღოთ ეს სააკაშვილის დროს, ამას ვერავინ ვერ გაბედავ. ჭიდაობები ბედავს. შემდეგი ბრალდებების ავტორი უკვე თავად კურტანიძე გახდა და ერთ-ერთ გაზეთში მიცემულ ინტერვიუში სპორტსმენებს ზონდერები უწოდა და ისინი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებად მოიხსენია. მაგის ნაბჟუტურებს არ ვკითხულობ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ინტრიგანი არის რა. მეორეც ერთი, რაც შეეხება ზონდერებს, თუ იცის დაასახელოს, დაასაბუთოს, რა ნუაყენებს ფედერაციას ჩრდილს. მე არ მეგულება დღეს ჭიდაობაში ვინც ემსახურებოდა ძველ სისტემას, მაგრამ თუ არსებობს ასეთი ვინმე ჩვენ შორის, აუცილებლად უნდა დასახელდეს მისი სახელი და გვარი.
რიგგარეში არჩევნების თემას პირველად 24 ნოემბერს არ გაუჟღერია. ვეტერანი და მოქმედი მოჭიდავეების შეხვედრაზე სპორტის მინისტრთან ითქვა, რომ საჭიდაო სამყარო რიგგარეში არჩევნებისთვის მოემზადებოდა. 13 თვალყურეო საბჭო გააგრძელებს მუშაობას იმ მიმართულებით, რომ მოწვეულ იქნას რიგგარეში არჩევნები, უნდა დავიდეთ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ ყველანაირად ჩავეტიოთ იმ სამართლებრივ ნორმებში, რომელსაც ჩვენ გვავალდებულებს ჩვენი კანონმდებლობა. კურტანიძე კი მოულოდნელად პრესკონფერენციას მართავს, სადაც საზოგადოებას მის მიერ დანიშნულ ნაკრების ახალ მთავარ მწვრთნელებს აცნობს, მიხეილ სალაძე და ნუგზარ სხირელი. თუმცა ამ პერიოდში ნაკრების სავარჯიშო პროცესის ბოიკოტს აგრძელებდა და მწვრთნელებს ვარჯიშიც არ ჩაუტარებიათ. ვარჯიშები მანამდე არ გაგრძელდება, სანამ კურტანიძე არ წავა თავის თანამდებობიდან. ეს არის ბიჭების გადაწყვეტილება, მწვრთნელების გადაწყვეტილება და მთელი ჭიდაობის სამყაროს გადაწყვეტილება. არეულობის დროს საქართველოს ნაკრებმა რამდენიმე მნიშვნელოვანი ტურნირი გამოტოვა, მათ შორის ევროპის თასის გათამაშებაც. ახლა ყველა 26 დეკემბრის მოლოდინშია, როდესაც რიგგარეშე ყრილობაზე ასათი დელეგატი ფედერაციის ძველი ხელმძღვანელობის მუშაობას შეაფასებს, თუმცა თავად კურტანიძე არც რიგგარეშე ყრილობის მოწვევის ლეგიტიმურობას აღიარებს. დღეს მოკლედ ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რასაც მიესალმა თქვენი მოწინააღმდეგეებიც, თქვენი მომხრეებიც, ანუ რაღაც ჭიდაობის სამყაროს ერთიანობისთვის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველანი ვინც იყავით, ასე ვთქვათ, დაპირისპირებული, სუდი სიტყვაა, მაგრამ ესე იყო რეალურად ამ ხნის განმავლობაში, ყველა უმეტესობა სახელოვანი სპორტსმენია და რაღაც თითქოს ბანაკებად იყო გახლეჩილი ჭიდაობის ფედერაცია. რა ვიცი, თუ მოხერხდება კონსოლიდირება იმ ყველაფრის მე რაც ხდებოდა, როგორ გონიათ, მოხერხდება თუ არა? ჯერ მოდი ამით დავიწყოთ. პირველ რიგში მე რომ გავაჟღერე ის პერიპეტიები რაც ხდებოდა და ადამიანურად ძალიან რთული ამ ყველაფრის მოთმენაც, ამ ყველაფრის გაზიარება, მაგრამ არის პასუხისგებლობები, თქვი ისიც, რომ პირველად ევროპის ჩემპიონატი, პირველად საქართველოს ისტორიაში მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობა, პირველად ახლა ბოლოს 24 ნოემბერი, 1 დეკემბერი საერთაშორისო ფედერაციამ გამოგზავნა ორი ინსტრუქტორი და საქართველოს მასშტაბით 24 რეგიონის 24 მწვრთნელს ჩაუტარდა საერთკვირიანი სემინარები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, გუშინ გახლდით და დავასრულე ყველა ის დაწყებული საქმე, იმიტომ რომ რაღაც ზღრამდე მივდიოდი, რომ სადაც უნდა დამესვა ძახილის ნიშანი. ამის შემდეგ მე, რა თქმა უნდა, ჩემს თანამებრძოლებს მოახსენე ის გაკეთებული საქმეები, რომელიც ამ მოკლე ვადაში შევძელი. თამასა, რასაც გქვია, ავწიე ძალიან მაღლა და ვფიქრობ, რომ ამაზე ნაკლები მომავალში ჭიდაობის ოჯახმა არ უნდა მისცეს საშუალება, ვინც მომავალში ხელმძღვანელი, მან დაუშვას იმაზე ნაკლები, რაც შევძელი ამ ორი წლის განმავლობაში. საერთაშორისო ფედერაციაში თუ საქმის კურსშია თქვენი გადაწყვეტილების შესახებ, საათებია გასული და არ ვიცი რა, თუ წინასწარ აცნობეთ, თქვა გადაწყვეტილი ქონდა. საერთაშორისო ფედერაციას მე წერილობით მივმართე, ჩვენ იმის გარდა იცით თქვენ, რომ მსოფლიო ფედერაციას აერთიანებს, ერთიანდება 186 ქვეყანა. უპრეცედენტო მხარდაჭერა, რომელიც ბატონ ნენე ლალოვიჩმა გამოხატა, ის ჩამობრძანდა თბილისში, ის შეხვდა ქვეყნის ხელმძღვანელს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მან დაადასტურა ის მხარდაჭერაც და ასევე 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დიდი ალბათობის მასპინძლობა, ასევე ზუსტად ერთ თვეში აზიის მხარეს, ვინც ვიცე-პრეზიდენტია ბატონი ახროლ რუზიევი ჩამოვიდა ინსპექტირებაზე, მან შეაფასა სპორტის სასახლე, ის ინფრასტრუქტურა და ის ტექნიკური საშუალება, რომელიც 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატს მასპინძლობა შეხება და დადებითი დასკვნა დადო. ამ პარალელურად მე ჩავფრინდი მთავარ შტაბინაში შვეიცარიაში, სადაც კიდევ ერთხელ დაადასტურდა ის, რომ 2016 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლები ვიქნებით. ამასთანავე, როდესაც მე მოვედი და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი უპრეცედენტო მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ ხაზგასმა იმას, რომ საერთაშორისო ფედერაცია მხარს უჭერს ამ ხნის განმავლობაში საერთაშორისო ურთიერთობას საქართველოს ჭიდაობის ფედერაციის და მისი ხელმძღვანელს. ამასთანავე, შიდა სამზარეულო, რაც მინდა მოგახსენოთ ძალიან მოკლედ, რამე თუ რა გაკეთდა ბოლო ამ ორი წლის განმავლობაში 2013 წლის
ანგარიში უკვე გადავეცი ბატონ რომან რურუას ას მის თანამებრძოლებს ამ პერიპეტიებში ანგარიში მათ გადავეცი ასევე ძალიან მოკლედ გავაცანე დღეს პრეზიდიუმს რომ რა გაკეთდა და მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის რაზეც ვისაუბრე ეს ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატის პირველად მასპინძლობა ასევე მოგახსენებთ რომ ყველაფერი მე ვფიქრობ ორგანიზაციაში მისი სამართლებრივი ასე ვთქვათ კუთხით როგორ არის ჩამოყალიბებული და რა ორგანიზმია არ არსებობდა წლების განმავლობაში ხელშეკრულებები არ არსებობდა რაღაც სამართლებრივი ჩარჩო რომელშიც მოქცეული იქნებოდა ფედერაცია ყველაფერი ეს მოქცეულია ხელშეკრულებები მწვრთნელებთან ადმინისტრაციასთან ყველაფერი დალაგებული დღეს როდესაც ნებისმიერ ადამიანს ვიც მოვა ძალიან მყარად მოვა და ამასთანავე ხაზს გაუსვა იმას რომ ყველა საქმე და ორგანიზაცია მისი სიძლიერე ფინანსურ რესურსებთან ასოცირდება მე როდესაც მოვედი იყო 2300 ლარი ბიუჯეტი დღეს თამამად შემიძლია ვთქვა რომ 600000-მდე ლარი იყო 2013 წელს დაგროვილი ჩვენს ბიუჯეტზე ცალკე მოზიდული ეს სხვადასხვა ეს იყო ევროპის ჩემპიონატი ეს იყო სხვადასხვა შემოწირულობები და მთელი ამ ორი წლის განმავლობაში ადმინისტრაცია რომელიც 15 ადამიანისაგან შედგება ყოველთვიურად იღებდა გასამრჯელოს ყოველთვიურად ჩვენ ქონდა გასავალი 7000 ლარი და დღეს როდესაც აირჩევს ჭიდაობის სამყარო ახალ ხელმძღვანელს 350000 ლარზე მეტი ბიუჯეტს დაუტოვებ, გადავცემ. მე მინდა რომ ეს ყველაფერი მოხდეს ძალიან ლამაზად, ძალიან ისე როგორც შეეფერება ადამიანს, ორგანიზაციას, რომელსაც პრეტენზია აქვს დემოკრატიულობის და დიდი პრეტენზია აქვს იმისას, რომ ქვეყნის აღმშენებლობაში თავისი წვლილი შეიტანოს. ასე რომ ეს არის ის გაძლიერებული ჩამონათვალე სულ რამოდენიმე პუნქტისგან შედგება რომელსაც თავისი შინაარსია არც პრეზიდიუმის წევრები დღეს დამიღლია იმით მაგრამ რაც ხელის გულზე ჩანს ეს არის შესაფასებელი მაგას მე მგონი არავინ არც უარყოფს მე და არც მეორე მხარე რომელიც თქვენ დაპირისპირებული იყო მაგ შედეგებს მე მგონი არავინ არ უარყოფს ასე რომ ის თამას მე ერთ-ერთი მე არ ვიქნები ის ადამიანი რომელიც ახლა სხვა კუთხიდან შეუტევს რომ რაღაც ფეხი დავდე. პირიქით, მე ის ადამიანი ვარ, რომელიც ამ გადაწყვეტილებას, რომელსაც მე ფიქრობ, ჩემს თანამებრძოლებს ერთი რამ უთხარი, მიმაღებინეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც ეკადრება იმ ადამიანს, რომელმაც ეს ცხოვრება ფიქრობ, რომ ამის საშუალებას მაძლევს ჩემი განვლილი ცხოვრება, რომ არასოდეს ღირსებაზე არ მიღალატია და თუ შეცნობა დამიშვია, რა თქმა უნდა, ეს ღირსეულად მიღიარებია, მაგრამ ამ შემთხვევაში მყარი ვარ იმ პოზიციაში, რომ დღევანდელი შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე ეს გადაწყვეტილება იყო ერთადერთი ღირსეული. ასე რომ მე ყველა იმ დაწყებულ საქმეში, რომელიც მე დავიწყე და რომელიც ბოლომდე თითქმის მივიყვანე, ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი, ეს არის ჭიდაობის ფედერაციისათვის პირდაპირ გადმოცემა მიწისნაკვეთი, სადაც ჭიდაობის აკადემია უნდა აშენდეს, ის პროექტი, რომელიც 32000 დოლარზე მეტი დაჯდა, რომელიც საერთოდ არც სახელმწიფო ბიუჯეტიდან და არც ჭიდაობის ფედერაციის ბიუჯეტიდან არც ერთი არ დაჯდა, ამ პროექტსაც, ამ მიწასაც, ამ დიდ, ესე იგი, 100000-ობით ლარს ბიუჯეტს გადავცემ იმ ადამიანს, რომელსაც აირჩევს ჭიდაობის სამყარო. ასე რომ მე ერთი რამ შემიძლია ყველა გულშემატკივარს, ყველა ჟურნალისტს, ყველა იმ ადამიანს, რომლებმაც ეს სიხარული წლების განმავლობაში რაც გროვდებოდა, გაიზიარეს და ჩვენთან ერთად განიცდიდნენ ამ ყველაფერს, მინდა მადლობა უთხრა. მე დღეს ჟურნალისტებს სანამ ანგარიშ ჩავაბარებდი მათ, იმიტომ რომ ისი ადამიანები არიან, რომლებიც თელს ქვეყანას, ჩვენს გამარჯვებას, ჩვენს სიხარულს აუწყებენ და ჩვენთან ერთად იზიარებენ ამ ყველაფერს. მე ყველა ვინც იყო 15-მდე ჟურნალისტი, ყველას მადლობა გადავხადე და სიმბოლური საჩუქარი, რომელიც ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ ძალიან ძვირფას სტუმრებს და ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან ადამიანებს გადავეცით. ამ ეს არის ჭიდაობის ფედერაციის ლოგო და ჩემი იმით იყო დაყოლებული ამ
საჩუქარზე კიდევაც დაიზდებიან. კიდევაც დაიზდებიან ღირსეული ქართველები, კიდევაც დაიზდებიან ის ჩემპიონები, რომლებიც არამატო ღირსეულ გამარჯვებას, არამედ ღირსეულ ადამიანობას შეძლებენ ყოველ ნებისმიერ დროს. ასე რომ მე უსურვებდი ჭიდაობის ფედერაციას, მის ხელმძღვანელ ხელმძღვანელობას ღირსეულად ეტარებინოს ის, რაც ყველაზე ძვირფასია. ეს არის ადამიანობა, რომელიც თავისი მთელი შინაარსით მხოლოდ და მხოლოდ ერთს ეფუძნება, სამშობლოსთვის ღირსეული მსახურობა. ამასე რომ თქვენ, ბატონო დიმა, მე პირადად მინდა გადმოგცე იმ ჟურნალისტებთან ერთად ეს საჩუქარი, რამე თუ თქვენ წლები გაიზარდეთ სპორტის სამყაროში, მის ტკივილს, მის განცდას და მის სიხარულს იზიარეთ. ასე რომ ეს ჩემი, როგორც ლუკა კურტანიძის და ჭიდაობის ფედერაციის აწყოფილ პრეზიდენტის საჩუქარია უდიდესი მადლიერებით. ეს მინდა საქვეყნო თქვენ გადმოგცეთ და მადლობა გითხრათ, რაც სპორტისთვის აკეთებთ. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ. რავი, ცოტა რთულია, მე მგონი ეხლა აქ რაღაცა კითხვების დასმა და გაგზელება ამ ეთერის. მოდი ჩავთვალოთ, რომ ეს არის ისტორიული ეთერი. კარგია, რომ ამ წელიწადში რაც გააკეთეთ, იმით ამაყოთ, ბატონო ლუკა. მე ერთადერთ რაზე წდება გული, როგორ აღდგება პირადი ურთიერთობები იმ ამბების შემდეგ, რაც ხდებოდა. ალბათ ამასაც მოახერხებთ და ჭიდაობას რაც შეეხება, ყველა აღიარებს, რომ გადაწყვეტილება იყო სწორი. რა ვიცი, ნახოთ 26-ში ყრილობა გამართება 26 დეკემბერს, ჯერჯერობით სამკაციანი ჯგუფი უხელმძღვანელებს ჭიდაობის ფედერაციას და საჩუქრისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ მართლა ისტორიული და ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია ჩემთვის. წარმატებებს გისურვებთ და ალბათ ისე ვიქნებით ჭიდაობაში, როგორც აუცილებლად, აუცილებლად ვიქნები თქვენს გვერდზე, ვიქნები ჩვენი სამშობლოს გვერდზე და ერთი რამ არის, ყოველთვის მემოციაზე მაღლა დავაყენოთ ღირსება, რომელიც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს ეკადრება. დიდი მადლობა. ლუკა კურტანიძეს ბოლო, ასე ვთქვათ, ოფიციალური ეთერი, როგორც ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი. მე იმას ვიტყვი, რომ ჩვენ კიდევ შეხვდებით ხოლმე სპორტზე ვისაუბრებ და ჭიდაობაზე ალბათ. ჩვენი გაცემის მეორე ნაწილს რაც შეეხება საქართველოს ფეხბურთელთან ნაკრები, რომელმაც რეგრესი განიცადა რეიტინგში, მწვრთნელის გარეშეა, მიმდინარეობს კანდიდატების განხილვა და ერთ-ერთი მათგანი თბილისში იმყოფება და ჩვენ ვისარგებლეთ შემთხვევით კახა ცხადაძე მოვიწვიეთ დღეს სპორტTime-ში. დაგვაგონოთ სულ ცოტა ხანში დაბრუნდებით ეთერში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ სპორტTime-ს. საინტერესო იყო ჩვენი განაცხადების პირველი ნაწილი და კარგია, რომ დაალაგდება ალბათ ყველაფერი საქართველოს ჭიდაობის სამყაროში. ახლა კი კიდევ ერთი ჩვენი ტკივილი, ასე ვთქვათ, ეს არის საფეხბურთო ნაკრები. ბოლო გამოქვეყნებული რეიტინგების მიხედვით რეგრესი აშკარაა, რაც ძალიან სამწუხაროა, თუმცა ეს უკვე განვლილი პერიოდია. მე კიდევ ერთხელ მინდა თეორქეცფაიას გულწრფელად უსურვო, ძალიან დიდი წარმატებები და ჩვენ ქართული მედია მიუხედავთ ყველაფრისა, მაინც რა თქმა უნდა მის გვერდით ვიქნებით. და არის კანდიდატებზე საუბარი, უკვე რომ ძალიან ინტენსიური საუბარი მიდის, სახელდება სხვადასხვა მწვრთნელები, სახელდებოდა მათეუსიც, იფხაინკესი და ჩვენ ახლა ალბათ აქცენტს ვაკეთებთ მაინც ქართველ მწვრთნელებზე, რომელთაც აქვთ სურვილი იმუშაონ ეროვნულ ნაკრებში. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ბატონი კახა ცხადაძე, რომელიც ვისარგებლეთ მისი ხანმოკლე სტუმრობით თბილისში და მოვიწვიეთ სპორტTime-ში. საღამოშვიდობისა, კახა, დიდი მადლობა, რომ იპოვეთ დრო და მიმდინარეობს ყველა თავისი ვარიანტი აქ, ყველა ქართველს თავისი ვარიანტი აქ, მოდი ასე ვთქვათ, ძველთან დაკავშირებით. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ თქვენი წინადადებით, ასე ვთქვათ. Ну, საქართველოს ნაკრების მწვრთნელობა რომ უნდოდეს ქართველს, ეს აბსოლუტურადაც არ არის გასაკვირი. პირიქით. არა მარტო ქართველს. არა მარტო, ვა, ხო, უცხოელებზე ამწუში, რა ვიცი, აქცენტს არ ვაკეთებ და თქვენ თქვით ესე რომ ვთქვათ, ზათხარ ციკლის ბოლომდე ხმძღოდოთ ნაკრებს, თარჩეთ იმუშაოთ კლუბშიც ვთქვათ. Ану, თქვენ პირველ კითხვას დაგისვავთ ესეც. ხედავთ თუ არა ჩვენს ნაკრებში პოტენციალს იმისა, რომ კარგი გუნდი გაკეთდეს საქართველოს ნაკრები? თავიდან დავიწყე, თვითონ ეს თემა საიდან წამოვიდა, რა, იმიტომ ძალიან ბევრი შეკითხვა გაჩნდა, როგორც და პრესაშიც ძალიან, როდესაც კანდიდატები განიხილებოდა, იქ გაიჟერა ჩემმა გვარმა და სახელმა და რა თქმა უნდა გაჩნდა კითხვები და კითხვები რო გაჩნდა, რა თქმა უნდა, იმ კითხვებს პასუხი ჭირდებოდა და უბრალოდ იქიდან გამომდინარე, თუ თვითონ რა სიტუაციაც არის ახლა ჩემთან დამოკიდებულებაში, მე გავეცი ესეთი პასუხი, რომ იმიტომ რომ იცი და ახლა დიმა ნამდვილად ესეა, რომ ახლა ძალიან სწრაფადაც ესეთი საკითხის გადაწყვეტა, მე მგონი, არავის არ არგებს და აქედან გამომდინარე, როგორც უბრალოდ ჩვეულებრივი მოქალაქე და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე,
Ну, тки эсети раме, ту тват эсе уцват ар моидзебна эсети кандидаты, да тват шеекна проблемы федерацияс, рагаца ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე იგივე რეზისტან და იგივე აჩისტან, რომელიც პრინციპში ხა კურირებენ ამ საკითხს, მე შემიძლია მეთქი, რომ თქვა დავეხმარო და არიჩქარონ, თქვა და ესე სწრაფად არ მოხდეს გადაწყვეტა და დავეხმარო ეს. სხვადასხვა ციკლის ბოლომდე არ მითქა, მეთქი, სეზონი, თქვა ჩემი სეზონი მთავრდება მაისის ბოლოს. Сезонის ბოლომდე არის ორი თამაში, ხო, როგორც მე ვიცი, მალტის სამხანაგური, თქვა მოსამზადებლად გერმანიის ნაკრებთან თამაშამდე. აი ამ ორ თამაშზე მე შემიძლია რომ თქვა მოვეხმარო, თქვა აბსოლუტურად სულთა მეგობრული თვალსაზრისით, თქვა კიდან გამომდინარე პრინციპში ჩემ თქვა თემი კვალიფიკაცია თქვა მაძლევს იმის საშუალებას, თქვა ესეთი განცხადება გავაკეთე, რომ არ მაქვს მაგის პრობლემა. დანარჩენი უკვე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ფედერაციის გადასაწყვეტია. შემდეგ უკვე თუ იქნება ეგეთი, თქვა, შემოთავაზება სერიოზული, მე შეიძლება უფრო კონკრეტულად დაჯდომა და კონკრეტულად დალაპარაკო. ანუ ჯერ კონკრეტულად თქვენ არ გისაუბრეთ, თქვა, ხო? ანუ ეს არის უბრალოდ ეხლა ჩვენ უბრალოდ ვისაუბრეთ, ხო, მოხდა ფაქტი, რომ თემური წავიდა და იყო ესეთი საუბარი, თუ რა როგორი რა შეიძლება. Ну, ფაქტი ის არის, რომ ეხა შუა სეზონში არავითარ შემთხვევაში არანაირად არ შეიძლება რომ მე გუნდი დავტოვო. მით უმეტეს არ აქვს ეხა ამას, ეხა ძალიან დიდი მნიშვნელობა ეხა რო თქვა ის 4 დღე და 5 დღე, ნამდვილად არ აქვს. ნაკრების სპეციფიკა იძლევა რა ამის საშუალებას. მაგრამ არა იმას, რომ თქვა ეს იყოს პარალელურად ხდებოდეს საერთოდ. მაგას ამიჯნები ზოგადად? ნაკრებისველი უნდა იყოს დამოუკიდებელი, ანუ თქვა კლუბში არ უნდა მუშაობდეს. სოთაშოვის კი ისა სპეციფიკურია, ხა გუნჩი თქვა კლუბში მუშაობა სპეციფიკურია. სხვანაირია, რა ბოლდიური სამუშაო პროცესი ხა. უფრო ადვილია, ხო თუ არა? აი ეგ მაინტერესებს რა. ამბობენ რომ ნაკრებში უფრო რთულია, ამიტომ ამ ფეგურთელებს ყველას ვერადვენებს, თუ აყვის კლუბი თქვა თემურკეც მაინც თქვა ბოლოს. ეს ბიჭები ვერ უყავდეს, ჯგუფურ ეტაპზე ვიქნებოდიო ყოველწლიურად ჩემპიონთა ლიგაზე. აი პრობლემა რა არის? პრობლემა ის არის, რომ სულ დროის უკმარისობა აქვს ნაკრებში მწვრთნელს. ხო, ზოგი ფეგურთელი ვერ ჩამოვა, ზოგი. ყველაზე მთავარი პრობლემა, თქვა, შეიძლება რომ აი თქვა იგივე ტაქტიკაზე ის 3 და ის 4 დღე შეიძლება ეყოს, თქვა, ხო, რაღაც მომენტში, ხო, რაღაცა თამაში დასაყენებლად, თქვა. მაგრამ მიწერ ახლა ფეგურთელიც ვერ აკონტროლებ ის ფიზიკურ კონდიციას. ხო, რას ჭამს, რას სვამს? არა, მარტო მაგაზე არა, თუნდა აი როგორი კონდიციით მოვად იმ ის ფეგურთელი შენთან, ხო? იმას ვერ აკონტროლებს ხავარი მწვრთნელი. ვერა, იმიტომ რომ გამოჩნდა, ხო, ეხლა რომ აი ზუსტად მე პრობლემა შეექმნა თემურის ბოლო თამაშზე, ხო? რომ პირველი ტაიმის მერე გუნდი დაჭდა. მე ეგრე მომეჩვენა და ყველაზე ეგრე მომეჩვენა, მე მგონი რომ. ხო, მაგრამ ეგეთი პირველი და მანამდეც არ გვითამაშია. ესეც ვთქვათ რა. არა, კარგი, მე ხა ამ თქეცმაიას სამუშაო შეფასებას ნამდვილად არ მოგთხოვთ დღეს. უბრალოდ სხვა რაღაცა მინდა გითხოთ. ეხა რა თქან, თქვენ ხართ ერთ-ერთი კანდიდატი, რომ დაინიშნოთ ნაკრების თავარმსვლელის პოზიციაზე. აი, ხედავთ თქვენი როგორია, თქვათ. შეგვილია შედეგიდან გამომდინარე ვილაპარაკებ მარტო რა. ეს 105-ზეა ფარერები და 126-ზე საქართველოს ნაკრებს. დანარჩენს ყველაფერს თავი დავანებოთ. ეს არის ძალიან ძიმე სიტუაცია, ძალიან ძიმე ციფრები, ძალიან ძიმე ფაქტი. შეიძლება თუ არა რომ ჩვენმა ნაკრებმა უფრო მეც მიაღწიოს ამ ფეხბურთელებით და ამ რესურსით, რადგან მოდიხართ, ესე იგი რაღაცას ხედავთ, ხო? მაშინ პირდაპირ უარს იტყვის თქვენი რომ არაფერი არ არის ამ გუნდში და მე აქ ვერ მივალ. დამთავრდა. ამას ესე მოკლედ ცოტა ისე მოკლედ უპასუხებ ამას. თუ მოვედი ესე იგი და მე მჯერა. ხო, ესე პასუხია. ეგ ერთი და მეორე, მოდით ახლა ისე თქვათ რომ ეხა ყველაზე დიდი მთავარი პრობლემა არის ის რომ ძალიან ბევრი ნეგატივი დაგროვდა. ხო, ახლა თქვენ. ხო, რაღაცა შემოგვიყენება. ეხა პირველი რაც უნდა გააკეთოს ვინც მოვა, პირველი ის არის რომ ყველანაირად უნდა შეეცადოს ამ ფეხბურთელებმა თვითონ თავის თავში ირწმუნონ ძალები აუცილებლად რომ მათ შეუძლიათ. იმიტომ აი ამ მიმართულებით ეგება პირველ რიგში სამუშაო, ну დანარჩენი რა თქმა უნდა უკვე ის სუფთა საფეხბურთო თემები იქნება, რომელიც აუცილებლად უნდა შეარჩიოს იმან თავისი კონტინგენტიდან გამომდინარე რა რესურსიც აქვს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს, იქიდან გამომდინარე უნდა დააყენოს თამაში, დააყენოს სქემა. მე თვლი რომ მინიმუმ ორი სქემა მაინც უნდა დააყენოს, რომ ძირითადი ორი სქემა უნდა დააყენოს, რომელსაც ის გამოიყენებს და მე მგონი ეს ციკლი მე უნდა გამოიყენოს იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს იმ კანდიდატებში, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას შემდეგ ციკლში. აი ეს მოკლედ
ხო, აი სამწუხაროდ ფეხბურთელთა რესურსი ჩვენთან ძალიან დიდი არ არის და ძალიან დიდი არჩევნის საშუალებას არ გიტოვებს. თუნდაც ვიმსჯელოთ იმით, თუ რა კლუბებში თამაშობ დღეს. თუნდაც ვიმსჯელოთ იმით, თქვენი თაობა რა გუნდებში თამაშობ და ვთქვათ ხო, ეხა იგივე აინტრახტ, ნუ აღარ მეტი ხე, ყველა ყველაფერი იცის ამ თემაზე. რამ განაპირობა ის რომ ჩვენი ფეხბურთელები ვთქვათ, აი რა ვიცი, არ მინდა არც ერთ ქვეყნის ჩემპიონატს შეურაცხყოფა მივაყენო. თუმცა შედარებები შეიძლება. ხო, ეხა მილანი, შალკე და აინტრახტი და კიოლ შორის და ფრაიბურგ შორის და ეხანდელი გუნდები სადაც ჩვენები თამაშობენ, ძალიან დიდი განსხვავება. ვერ ხვდებით, ანუ აღარ არის ისეთი ფეხბურთელები, თქვა, პოტენციალი აღარ არის ევროპულ კლუბებში მოხვდეთ და სამყარო როლებზე ვიყოთ. Ну, რა თქვა, ეხა ისეთი ვარსკვლავები როგორიც ყავდა ჩვენ, ხო? ჩვენ თაობას როგორიც ყავდა, ხო? და რამდენი? ეხა როიხსენებ? ძალიან ძალიან რთული შეიძლება, თქვა, შედარებითია, ხო? შეიძლება ისეთი მაღალი დონის ამ ხელა massa ფეხბურთელების არ აქვს. მაგრამ ეს სხვა თემა არის. ა ყველაზე დიდი პრობლემა მე იმ დღესაც აღვნიშნე სხვა შეიძლება ყველაზე დიდი პრობლემა არის არა ბავშვთა ფეხბურთი და ბავშვების წამოსვლა ბავშვები ყოველთვის არის საქართველოში და იქნება და ფაქტია რომ არის ფაქტია რომ აი ყველაფერს იგებენ ხო 17-იანები არის 19-იანები არის ხო კი ბატონო ეხლა თუ მაგის პასუხი იცით მე რა ხდება რა ხდება და ის ფეხბურთელი უნდა გაეზარდოს ფიზიოლოგიურად უნდა გაეზარდოს და ფიზიოლოგიურად უნდა გაზარდოს საქართველოს ჩემპიონატ მონაკაზე ის თქვა, ეხა 21 წლამდე ნაკრები, ხო, იმ დღეს ჰოლანდიას რომ მოუგეს გასვით მატჩი. 70 მილიონი იყო ფეხბურთელები, რომლებიც თამაშობდნენ ჰოლანდიის ნაკრებში, მოიგო, ხო, ჩვენ 21 წლამდე. ისინი წავიდნენ, ზოგი ჩელსიში წავიდა, ზოგი ხო, აიაქსში წავიდა, აბრუნდა ზოგი და ის ხვალი ითამაშებს პრიმერა დივიზიონში, პრიმერა ლიგაში ითამაშებს, ერედივიზიონში. და ჩვენ ჩემპიონატში დაბრუნებულ ფეხბურთელები რეგრესგანიც იმიტომ რომ თქვა იგივე ის თქვა იგივე ყველა კომპონენტში თქვა იგივე ანუ ჩემპიონატი როცა თუ ჩემპიონატი არ გაძლიერდა უნდა ყავდეს კარგი ის ლეგიონერებს ის ლეგიონერებს როგორ უნდა გახდნენ უნდა კარგი ჩემპიონატი ნორმალური ჩემპიონატიდან წავიდნენ განეცადონ პროგრესი სხვა ჩემპიონატში მე მგონი არ მეშლება მე როგორც მახსოვს კინკლაძე, ჯამარაული, კობიაშვილი, დემეტრაძე, კალაძე ყველა ეროვნული ჩემპიონატიდან წავიდა. კაი, მოდი თქვა როგორ წავიდა. აღონ იმ წლე, არა, მაშინ ინერცია იყო და ემიტო, კი, მაგას გეუბნებით. ინერციით მოდიოდა საბჭოთა კავშირში, მიყოლილი იყო, ასე თქვა. მერე სულ რეგრესია. აი, ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი დამეთანხმები თუ არ მაგაში, ყველაზე დიდი თანხა ეკონო ჩაიდო საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის განვითარებაში განვითარებული და პლუს ცნელების კი აი ხო ცნელებზე რამი ხარია კიდე რომ თქვა თუ რო იწება კანდიდატურებზე ლაპარაკი წავიდა ხა ცხადაძე გეგუჩაძე დემტარიანი ბაისურაძე ძალიან ბევრი ჩამონათვალია ძალიან კარგია მაგრამ ყველანი ესენი უნდა დასაქვდნენ აი ხა უმეტესობა ხო აი მან შეიძლება უკვე რაღაცა ესეთი თქვა ამდენი კვალიფიციური მწვრთნელი რომ თქვა და არ დარჩეს ისე რომ მარტო ნაკრებში იმუშაონ და მან შეიძლება ხა პირველი ნაკრები არ ამგონია თქვა რომ მიზანი შეწონილი იყოს რომ პარალელურად იმუშაოს მაგრამ აი ეს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელები მე მგონი პარალელურად რომ დასაქმდნენ უმაღლესი ლიგის გუნდებში ხო თავი ერთი თავისთვისაც კარგ საქმეს გააკეთებ მე განვითარდებიან და მეორე აუცილებლად გამოადგენენ საქართველოს. იმიტომ რომ აი ეს ყველაზე მთავარი, ჩემთვის ყველაზე მე ესე ვფიქრობ, ჩემთვის ყველაზე არის ორი მომენტი, რაც უნდა განვითარდეს, რომ განვითარდეს საქართველოს ფეხბურთი. ეროვნულ ჩემპიონატში ჩაიდოს ფული და მწვრთნელთა განვითარებას ჩაიდოს ფული. ეროვნულ ჩემპიონატში ყველას ისე გვინდა რომ ჩაიდოს ფული და ისე გვინდა რომ შაბათკვირას ვიცოდეთ რომ მივდივართ ოჯახებით, დაждებით, შეფუთულ სტადიონზე. კარგი ინფრასტრუქტური და კარგ გუნდებს უყურეთ. მე გუშინ უყურე მაგალითად ეროვნული ჩემპიონატის თამაშს. ძალიან კარგი თამაში იყო. აი რო დაждდა, კარგი თვალით შეხედო, ანუ დისკრედიტირებული თვალით არა, ხო? საქართველოს ჩემპიონატში არის დღეს თამაშები, რომლებიც ყურება ღირს. კაი სტადიონს. კარგ სტადიონზე შუკი ჩართული 1500 კაცი როიშდეს. ხო? თუნდაც, ხო? არა, მე ვიზახი ნებისმიერ სტადიონს შეიძლება მაგ ატმოსფეროს შექმნა. მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ აწვდი რა. რა თქმა უნდა. მე ერთია დისკრედიტაცია ძალიან ადვილია. ორი კადრი შეგიძლია ესეთი უჩვენო. ზუსტად მაგაზე ვისაუბრე, ბოლო დროს სულ ნეგატივი წავიდა. ნეგატივი, ახო ეხა სტადიონზე წასვლა არ გინდოდა ხო, გეუბნებით, ეხა ვიცოდი მაგრამ რაღაცა და კი, გულშემატკივრობდა ხალხი ყველაფერი. კარგი, ეხა ამაში თქვენ უნდა მოეხმაროთ. ვცდილობ ჩვენ რა შეგვიძლია, მაქსიმალურად პოზიტივზე
ვთილობთ რომ იყო დაწყობილი, მაგრამ ცოტა რთულია ხოლმე ხანდახან. ხანდახან ზეზების გამო, მაგისკენ აღარ წავალ ახლა. მაინც პარალელი ხა ქართველები ისეთები ვართ, ახლა შენი ნიცი რომ ხო პარალელი ევლება ზუსტად ხა ამდენი თამაშები რო არის ტელევიზორში და მე აი ეს უკვე ცოტა ძნელი, ამაზე უფრო მეტი სამუშაო. ინვალე ყველაფერს რო ადევნებ ტელევიზორში და მე დილით წადი ხა უყურებ სტანდარტულ სტადიონზე თამაშს, ეგ პრობლემაც არის, მაგრამ სიყვარულმა უნდა უფრო მეტად უნდა გიყვარდეს და უნდა მიხვიდეს ხო ალბათ. კარგი, გადავიდეთ ახლა თქვენს დღევანდელ სამსახურზე, ასე ვთქვათ. ისე რა ვიცი, ზან ხშირად არის ხოლმე სუპრო რაღაცა პრობლემა ხო. იგებს ხადაძე თამაშ ჭუბობს, აგებს ხადაძე თამაშ ჭუბობს. არა, ჭუბობს როგორ? ნუ რაღაცა ყოველთვის ხოლმე საინტერესო ამბები. ჩვენ გირეკავთ. დიდი მადლობა რომ უარს არასოდეს არ გვეუბნებით ფაქტობრივად პასუხებს. ხსენ თქვენ, იმიტომ რომ გვაინტერესებს მართლა და რა რა დონის ის არის, რა ქვია, თვითონ ტურნირი, მოდი ასე ვთქვათ. გუნდების დაფინანსება ვიცით რომ მაღალია ძალიან. ხო. შესაბამისი დონის ფეხბურთის ალბათ არ არის, ხო დღეს ჯერ, მაგრამ ალბათ აქეთკენ მიდიან. იმ დონის ნამდვილად არ არის, თქვა დაფინანსებაც არის, იქიდან გამომდინარე რომ ხა ლიმიტი შემოიღეს და ლიმიტი გაზარდეს ადგილობრივ ფეხბურთელებს და მე ყოველ შემთხვევაში მომეჩვენა და სხვებიც მეთანხმებიან რომ შარშენდელთა შედარებით ოდნავ დავარდა წელს ჩემპიონატის დონე და ხა მიდის მუშაობა სხვათა შორის. უნდა დაანალოგია გააკეთო, როგორც რუსები აკეთებენ, როდესაც ყველა ლეგიონერის თამაში შეიძლება, უბრალოდ ლეგიონერების რაოდენობა იქნება და ესე კონკრეტული. ანუ თქვა აი მაგალითად 10 ირდება თუ 10 ლეგიონერი შეიძლება აი 10 ლეგიონერი იქნება, რუსეთი აკეთებს ახლა ეგეთი. 10 ლეგიონერი, მაგრამ მოედანზე შეიძლება იყოს 10-ვე დააყენოს. მოედანზე? კი. რო ესე იგი ეს გაზდის კონკურენციას ადგილობრივ ფეხბურთელებს. და შეზღუდული რა იქნება მაშინ? თვითონ რა ოდენობა? ადგილობრივ, არა, ფეხბურთ ადგილობრივ ფეხბურთელებმა იმის გამო რომ აი ფაქტიურად ჩათვალე რა ხა რამდენი წარ უნდა იყავდეს ახლა ჯერდი არ არის ძალიან ბევრი ადგილობრივ ფეხბურთელები. იმას გარანტირებული აქვს თამაში რა ხტები? და ეგ რა ეს იგი ვოჭველი რეგრის განიშნა ფეხბურთელი. იმას ფსიქოლოგიურად თუ არა აქვს იმას კონკურენციის ის არა აქვს იმის გამო რომ არ არის იმდენი რაოდენობის ადგილობრივი ფეხბურთელი მაღალი დონეს იმას გარანტირებული ხა მაგალითად არის ჩვენთან ერთი ორი ფეხბურთელი რომელიც თამაშდება მე უკმაყოფილო ვარ ძალიან და რაღაც მაგრამ აი არა აქვს საშუალება რომ შეცვალა ისიც თავისუფლად არის ხო და ის გძნობს რომ აი პრობლემა აქვს აი ეს ყველაზე დიდი პრობლემა არის იქ აი ძალიან ახლო რამდენ ხანს ჩამოდიხართ ხო ну я сейчас сюда чамоду да ха именно ахлоа да чамофриндები და მიფრინდები ხო და მაგას გიორ ესე ახლო არის ეს ქვეყანა ხო ანუ იქ რაღაც სისტემებზე დააპარაგობენ ლეგიონერები რამდენი მოიყვანოთ იქ დიდი ფული არის ჩადებული კერძო კომპანიები დებენ ფულს მე როგორც ვიცი თუმცა სახელმწიფოს გადაფინანსება როგორია აი როგორ არის არის შექმნილია სახელმწიფო პროგრამა რომელიც აკონტროლებს ქვეყნის პრეზიდენტი რომელიც ავალებს აი ყველა გუნდს ყავს თავის სპონსორი არის ერთადერთი გუნდი რომელიც არის კერძო ეს არის ხაზარ ლენკორანი რომელსაც დაახლოებით 20-დან 30 მილიონამდე ესეთი აქვს ბიუჯეტი რომელიც არის კერძო არის კერძო 30 მილიონამდე კი ხან 20 ხან ნუ რაღაც აი შუალედში აქვს და ეს არის კერძო ეს არის მუბარის მასიმოვე ეს მილიარდელია 20 მილიონი ბიუჯეტი ჩვენ მილიარდელია ხო ეს ჩვენ იმას ოქონდეს არა თელი ჩემპიონატს ეხა ერთ გუნდს რაღაც მილიონზეა ნუ და ეგეთივე ქონდა ბაქის თუმცა გაკოტა და მე პატრონი და პრობლემები შეექმნა ფაქტურად ეგეთივე ხო გამოჩნდა მე ხო მაგრამ ჯერ ვერა სუფოსოვანი აბა გაბალასა აქ იგივე შეიძლება ისე ვთქვა დაახლოებით ესეთი ბიუჯეტი ჩვენ ბიუჯეტით დაახლოებით მეხუთე ადგილზე ვართ. ჩვენ ბიუჯეტი დაახლოებით 5-დან 6-ამ. გუნდს რო 20-25 მილიონი აქვს ბიუჯეტი. ის არ თხოვენ ევროპის ლიგაზე წადი და აი მაგა ეგარი პრობლემა. ეს ჯგუფურ ეტაპზე მოხვდი და ასე შემდეგ. კი, არის როგორ არის, მაგრამ არა, ნუ მინიმუმ რასაც თხოვენ, ახლა მაგალითად გაბალა ამ კლუბ დაფინანსებით ერთადერთი წელი შარშან იყო, როდესაც სიომინი ყავდა ცენტრი, რომლებიც გავიდნენ ევროთასებზე და პირველ ნუ ობიექტურად დაფასებენ რა მაინც დღეს რეალობას, მაგრამ რამდენიმე წელიწადში ეს თუ გაგზელდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გუნდები უკვე აი ხა რასაც კარაბახი აჩვენებს, ხო? ხო, თამაში. რა თქმა უნდა, ძალიან მაღლაწეს იგივე ჩემპიონატის იმიჯს, ხო? მე მაგალითად მგონია, რომ მომოაწეს მინიმუმ ორი გუნდი ეყოლება უკვე აზერბაიჯანს ჯგუფში. ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ ძალიან ისე ინტენსიური შარშანებში იყო ხა ყარაბახია. მე ვთვლი რომ ინტერსაც აქვს მაგის საშუალება და
მოხდება კიდევაც ალბათ მომოვალცეს იმედია. ხო ბა. აი ეს რაღაც დაფინანსებული ახსენე სახელმწიფო პროგრამა რაღაც ჩვენთანაც იწყება. აი ხო ეს თახებზე ხაპარაკი როცა ესე არის დავალება არის. დავალება არის. ვიცი ორგანიზაცია დავალება რომ ავალები კი. თქვენ მიხედავთ თქვა იგივე აკა ჩვენი სპონსორი არის. ეგ სისტემაა ხო ზოგადად. კი კი ეგ არის დავალება. შენ რომ მიხედავ შენც რაღაც აქედან. ნუ ალბათ. ხო, არა, არა, ხო, არა, იქ რაღაც დეტალები. ეგ არ აინტერესებს, არ წეს და არ გულშემატკივარ. არა, არც არის არ აინტერესებს. მაღაზია, მაღაზია ზუსტად საუბარია. ჩვენი სპონსორია საერთაშორისო ბანკი, ყველაზე მსხვილი ბანკი ქვეყნის. ფანტასტიკი, აი ძალიან ძალიან სერიოზული პიროვნება არის, რომელთანაც აი პირადად ამაკვირდება. ანუ თვითონაც ფეხბურთი უყვარს როგორც. ძალიან, ძალიან უყვარს, ძალიან უყვარს და აი ძალიან განიცდის და ძალიან ახლა კარგი ადამიანია და ქვეყანაში სადაც შოულობ, შენ ქვეყანაში შოულობ, ფულს უხეშადრო თქვა. სპორტში რო ჩადო, ალბათ სადღაც შენი მორალური ისიც არის, პასუხისგებლობაც და ვალი, ესე ვთქვა, ცუდი სიტყვა, ხა ეს ვალი, არავის არა, ალბათ მაგრამ. თუმცა მაინც ვალია, ყველა ჩვენთანგანის ვალია, თავის ქვეყანაში რაღაცა გააკეთე. კი ბატონო, ჩვენ მე ამ დაფინანსებას რო დავარგოვი, აი თვითონ ჩვენ გუნდს საქართველოს ჩემპიონატის მონაწილეს 5 მილიონი ლარი რო ქონდეს ბიუჯეტი. ოღონ მე რესტორანს უნდა წარმართო რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვთვლი რომ ჩემპიონატის დონე აიწერა. თითქოს ერთ შეხედვით მარტივია, მაგრამ ამოჯადოებულ წრეში სამწუხაროდ ტრიალებთ უკვე ძალიან დიდი ხანია. უნდა გაიწეროს, აუცილებლად უნდა გაიწეროს და ჩაიდოს, აი სახელმწიფო უნდა გამოყო. მე ესე მგონია რომ აუცილებლად მიუხედავად ისა რომ ძალიან შეიძლება ბევრი ესეთი სოციალური პრობლემებია, ხო, გასაგებია, მაგრამ მე ვთვლი რომ მაინც საქართველოს ფეხბურთის ქვეყანაა და აუცილებლად უნდა ჩაიდოს ფული. კარგია, რომ ამას ვაბობთ, რომ ჩვენ ხო რა ამბობენ ხა ის გამოსახადებია ფეხბურთია ჩვენთან მოკვდა, ცოტა ისეთია. თუ არ გჯერა, მაშინ აზრის არ აქვს ალბათ. კარგით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. ალბათ კიდევ შეხვდებით და ძალიან საინტერესოა თუ რა როგორ დასრულდება საბოლოოდ ეს ძიება მთავარი მწვრთნელის და თუ ჩაიბარა კახა ცხადაძემ ნაკრები, მან თქვა რომ მას ჯერა და რა ვიცი, ჩვენც ეს წმენა უნდა დავებრუნოთ ალბათ პირველ რიგში. დიდი მადლობა მოწესრიგეთ. სტუმრობისთვის წარმოდგენს გისურვებთ სპორტTime-ი ამით დასრულებულია. დღეს ძალიან საინტერესო ეს ინტენსიური გადაცემა, ისტორიული საჩუქარიც მიიღო სპორტTime-მა ბატონ ლუკასგან. წარმოდგენს გისურვებთ თქვენს და სპორტTime მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებას. ნახვამდის.